ვინავსებს ქართული ოცნების სალაროს აჭარიდან საერთაშორისო გამჭვირვალობის ცნობით 9 თვეში. ოლიგარქის პარტიის სალაროში აჭარაში მოქმედი ბიზნესმენებისგან 2 მილიონ ლარზე მეტი შევიდა. სამაგიეროდ მათთან დაკავშირებული კომპანიები სახელმწიფო შესყიდვებს იღებენ სამშენებლო ნებართვებსაც. თამარ თედიაშვილი კვლევის დეტალებით და შეფასებებით გვერდება ბათუმიდან. Ახლა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დღეს დილით გამოაქვეყნა კვლევა, რომლის მიხედვითაც ქართულმა ოცნებამ ბოლო 9 თვეში დაახლოებით 11 მილიონი ლარი შემოწირულობა მიიღო და აქედან 20% 2 მილიონ ლარზე მეტი არის აჭარიდან. აჭარაში მცხოვრები ბიზნესმენების შემოწირულობებია და მათი ამ ბიზნესმენების კომპანიები საქმიანობას ეწევიან სწორედ აჭარის ტერიტორიაზე. მათ შორის არიან პირდაპირ დაკავშირებული ქართულ ოცნებასთან, მართვალ პარტიასთან პირდაპირ დაკავშირებული კომპანიები, როგორიც არის მაგალითად Nova, Bondi, Monolithi და სხვა არაერთი. მაგალითისთვის ასევე შეგვიძლია ვთქვათ ერთ-ერთი პირი, რომელიც არის პირდაპირ კავშირში ქართულ ოცნებასთან, ის არის ქობულეთიდან დელეგატი მართველი პარტიის გია ჭყონია, მასაც საკმაოდ დიდი შემოწირულობა აქვს მართველი პარტიისთვის ბოლო 9 თვის განმავლობაში. და საკმაოდ შთამბეჭდავად გამოიყურება კომპანიების მიღებული ბენეფიტები კეთილდღეობა ხელისუფლებისგან, მათი სახელმწიფო შესყიდვებიდან და ტენდერებიდან. დაახლოებით 500 მილიონი ლარის ოდენობით ღირებულების ტენდერი აქვს მოგებული და 3 მილიონ კვადრატულ მეტრზე მეტი ფართობის სამშენებლო ნებართვა. მარტივი წარმოსადგენია თუ რამდენად დიდია ხელისუფლებისგან მიღებული ეს კეთილდღეობა ამ კომპანიებისთვის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში ამბობენ, რომ ეს არის კორუფციის აშკარა ნიშნები და შესაბამისი ორგანოები აუცილებლად უნდა დაინტერესდნენ ამ ფაქტით. ანუ მართლმა პარტიამ ბოლო 9 თვეში 2024 წლის 1 იანვრიდან 10 სექტემბრის ჩათვლით ჯამში მიიღო 11 მილიონზე მეტი შემოწირულობა, მათ შორის აჭარაში მოქმედი ბიზნესმენებისგან მიიღო 2 მილიონ 98000 ლარის შემოწირულობა. აღნიშნული ბიზნესმენები წარმოადგენენ სამშენებლო სექტორს, ისინი აშენებენ რავალბინიან საცხოვრებელ კორპუსებს, ასევე ჩართულები არიან სახელმწიფო შესყიდვებში. ეს ყოველივე კიდევ ერთხელ ნათლად აჩვენებს იმას, რომ ქართული ოცნება საჯარო რესურსებს ეს იყენებს პირადი პარტიული ინტერესებისათვის. ოპოზიციაში არ უკვირთ მართველი პარტიის ეგრეთ წოდებულ ბიზნესმენებთან მსგავსი კავშირი. ისინი ამ ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს არის ნაცადი ხერხი ხელისუფლება. ეს ადამიანებს აძლევს ტენდერებს და შემდგომ უკვე ტენდერებიდან მიღებულ თანხას იბრუნებს შემოწირულობების სახით. ისინი არიან არა ბიზნესმენები, არამედ ჯიბი, მართველი პარტიის ჯიბის ბიზნესმენები. სწორედ ასე მოიხსენიებენ ამ ბიზნესმენებს ოპოზიციაში. სამცხოვრო საქართველოს რადგან ბიზნესი, როგორც ასეთი კლასიკური ბიზნესი არ არსებობს, ძირითად შემთხვევებში ეს ბიზნესი არის ყველა მთავრობაზე მიჯაჭული და ბუნებრივია, რომ იკვეთება კორუფციის ნიშნები. ყველა ამათგანი, ვინც ქართული ოცნების შემომწირველია, საბოლოო ჯამში ბიუჯეტიდან იღებს ფულს და ესენი არიან ჩვენ მაგათ ვეძახით კრონი კაპიტალისტებს და ცეხავიკებს და მაგათ არიან კავშირი რა ბიზნესთან, არიან ჩვეულებრივად ბიზნეს მონები. ხედავთ რომ ბატონი გია ჭყონია არის ქობულეთის დელეგატი, რომელსაც აქ 400,000 ლარამდე შეწირული ქართული ოცნების კამპანიისთვის. ისინი რეალურად რიცხავენ ფულს ქართული ოცნების კამპანიაში, მათ შორის იფინანსებენ თავის კამპანიას და ეს არის ერთგვარი ჯაჭვი მექანიზმი იმისა, თუ რას აკეთებს ქართული ოცნება. წინასწარ ურიგდება ფეოდალებს და ეს ადამიანები, ხედავთ აჭარაში ძალიან ბევრი ესეთი ადამიანია, იგივე ალიანსი, იგივე ბატონი გია ჭყონია, იგივე ხელვა ჩაურის მოსამართლის პრეცედენტი გვახსოვს, იგივე მონოლითი, ბონდი. ეს კომპანიები ყველა არის დაკავშირებული ქართულ ოცნებასთან, მასთან დაახლოებულ პირებთან. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ზემოთ აღნიშნული კომპანიები თუ ბიზნესმენები ხვდებიან საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევებში. წლებია უკვე საერთაშორისო გამჭვირვალობის წარმომადგენლები საუბრობენ კორუფციულ გარიგებებზე, მოუწოდებენ პროკურატურას საკითხით დაინტერესებისკენ, თუმცა ჯერჯერობით არცერთ თემასთან დაკავშირებით პროკურატურისგან რეაგირება არ ყოფილა.